Și uzând. Ირველიში ყველასთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ პატრიარქი თავს კარგად გრძნობს და ის მალე დაბრუნდება სამშობლოში იმიდან მას უსურვო ჯანმრთელობა და დიდხანს სიცოცხლე ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენთვის არის ეკლესიის ერთიანობა უმნიშვნელოვანესი ეკლესიის როგორც სახელმწიფოს ძლიერებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუციის ერთიანობა Amitom ჩვენ რაც მოხდა იმაზე დეტალურ კომენტარს არ გავაკეთებთ, იმიტომ რომ ფიქრობთ რომ უზარმაზარი სპეკულაციათა ნაკადი მოყვა და ფიქრობ რომ ეს არის აბსოლუტურად უადგილო, ჩვენ გვინდა ყველამ გავაკეთოთ ყველაფერი, რომ მუხტი ჩავაცხროთ, გამოძიებას მივცეთ საშუალება, რომ დაასრულოს გამოძიება, დაადგინოს ყველა დეტალი და მხოლოდ ამის შემდეგ ვისაუბროთ საჯაროდ. ერთი რამ არის, ერთი წუთი. კონტროლზე აიყვანეთ რეალურად. რა თქმა უნდა, მე ყველა დეტალს ვფლობ, როდესაც სასულიერო პირი მომწავლავი ნივთიერებით კვეთს საზღვარს და მოდის იქ სადაც პატრიარქი იმყოფება და ჩვენ მას ვაკავებთ, რა თქმა უნდა, დიდი უბედურების თავიდან აცილებაზეა საუბარი. სავარაუდო მსხვერპლთა რაოდენობას და ვინაობას გამოძიება დაადგეს.